მოგესალმებით. დღეს სამ შაბათი და თქვენ უყურებთ ტელეკომპანია თრეის ეთერში თოქშოუ მთავართმოს გიორგი გამზუშთან ერთად. ჩვენი პირველი ბლოკის სტუმარია საქართველოს პარლამენტის წევრი რესპუბლიკური პარტიიდან ბატონი დავით ფერდენიშვილი. მოგესალმებით ბატონო დავით. გრძნობას მოგახსენებთ სტუმრობისათვის. ბატონო დავით, მე და თქვენთან საუბარი დავიწყო პირველ რიგში ბოლო დღეებში განვითარებული დაკავშირებით, ეს არის თავდაცვის სამინისტროს განვითარებასთან დაკავშირებით. თქვენ რა კომენტარს გააკეთებთ? კი, რამდენიმე კომენტარი თქვენ ვიცით, მაგრამ ჩვენ ცეთაშიც რომ კიდევ ერთხელ შეაფასოთ ეს განცხადება. განცხადება უზომავი იყო, აწმინდა დაწმინდა არ იყო. მე შორსავარ იმაზე საგან, როცა შეგნებული მიდგომები დაუბრალო აი ამ განცხადების უარგისობისა მის ავტორებს, მაგრამ ვინ არის ავტორი მაინტერესებს და ვინ არის პასუხისმგებელი მაინტერესებს. მე თავიდანვე შევაფასე ასე, რომ უნებურად თავდაცვის სამინისტროს ინკოგნიტო ავტორს, ეს ავტორი თავდაცვის სამინისტროში ათუ თავდაცვის სამინისტროს გარეთ, ესეც გასარკვევია პრინციპში, მაგრამ თავდაცვის სამინისტროს სახელით გამოსცემულ განცხადებაში, სადაც ადამიანი, რომელიც რუსი ოკუპანტების წინააღმდეგ ბრძოლაში უკრაინაში დაიღუპა, ჩვენ მოქალაქე და ის ადამიანები, რომლებიც იქ იბრძვიან, გამოცხადებული იყვნენ ყოფილი ხელისუფლების პროპაგანდის მსხვერპლად, რაც ბუნებრივია იყო შეურაცხყოფელი და მთელი საზოგადოება ძალიან საფათ გამოეხმაურა ამას. ჩვენ არ დავიხიეთ უკან იმის გამო, რომ ვართ კოალიციაში ამ თემაზე დათო ზურაბიშვილმას, ინახიდაშვილმას, ხათუნა სამნიძემ, ლევან ბერძენიშვილმა. პრინციპში პარტიის სახელით მოლაპარაკე ხალხმა, გამომხატეთ პოზიციები. ამიტომ პარლამენტში უნდა მოვიდეს მინისტრი. თქვენ და მოუწოდეთ მოსულიყო პარლამენტი გაეცხადა. კი, და მისი მოადგილე მოვიდა, გასაგებია, იმას თავის კონკრეტული საქმე ჰქონდა, მაგრამ არ ვარგა, როცა მოლოდინი არის ახალ მინისტრზე და არ ვარგა, როდესაც მის მიმართ ინტერესი გაჩნდა და მისი მოადგილე გეუბნება, რომ ეს რაღაცა ტექნიკური შეცდომა იყო და არც მინისტრი და არც ხელმძღვანელობა საქმის კურსში არ იყო. ეს რომ სიმართლე იყო, საქმე იქნება კიდევ უფრო ცუდად, ვიდრე არის. იმიტომ რომ თუ თავდაცვის სამინისტროს სახელით გამოქვეყნებულ განცხადებას არ იცნობს არც თავდაცვის მინისტრი და არც მისი მოადგილეები, ნუ მაშინ მენეჯმენტის ისეთი გაუარესება ყოფილა, რომ მაშინ სერიოზულად უნდა მოეკითხოს პასუხი ამ ხალხს. მე არ მჯერა, რომ ისინი საქმის კურსში არ იყვნენ. უბრალოდ შეცდომაში გაჯიუტება დავარქვი მე ამას. მოგივიდა შეცდომა, უნდა აღიარო შეცდომა. თუმცა პრემიერ-მინისტრმა ბოდიშმოხტისკენ მოუწოდა და არ ბოდიში. მოუწოდა პრემიერ-მინისტრმა ბოდიშმოხტისკენ, მისგან ვერბალურად ეს ბოდიში ჩვენ არ მოგვისმენია. არ ვარგა ის ტაქტიკა, რაც აირჩია თავდაცვის სამინისტრო. თავდაცვის მინისტრი, რომელიც სამოქალაქო პირია და მისი მოადგილეები, არ უნდა ელაპარაკებოდნენ საზოგადოებას ასეთი არა უშუალო ფორმით. მოგივიდა შეცდომა, გამოვდი, მოიხადე ბოდიში, მით უმეტეს ის ახალ დანიშნულია და ახლა საპარლამენტო უმრავლესობა და აღმასრულებელი ხელისუფლება მის დაუყოვნებლივ და სასწრაფო გადაყენებას არ ითხოვს ჩვენს, რომელმაც რესპუბლიკებმა, რომელმაც გამოვხატეთ საკმაოდ დიდი უკმაყოფილება, ჩვენ არ დაგვისვამს საკითხი, რომ არ იქა ახლა დაუყოვნებლივ უნდა გადადგეს ან უნდა გადავაყენოს. თუმცა არასამთავრობო ნაწილი მოითხოვს აქციად ჩატარდა გადაყენებას. კი, გასაგებია, მაგრამ სანამ საერთოდ პასუხისმგებლობის ხარისხი განისაზღვრება, მანამდე უნდა მოვიდეს კაცი და დაგველაპარაკოს. პარლამენტში უნდა მოვიდეს, ტელევიზიით უნდა გამოსცეს. ახლა გვითხეს, რომ განცხადებას გააკეთებს. ნახოთ, საკმაოდ დაგვიანებულია. ეს განცხადება იქნება ტექსტი, რომელსაც თქვენ საინფორმაციო საშუალებას გამოგიგზავნია. თუნდაც ვიდეო ჩანაწერი, სადმე თუ ეს იქნება ცოცხალი ურთიერთობა თავდაცვის მინისტრისა საზოგადოებასთან თქვენი მეშვეობით. ამათ შორის ძალიან დიდი სხვაობა არის. კიდე ერთი მომენტი არის. სპეცსამსახურებში ნამუშევარი ადამიანი, როდესაც მიდის თავდაცვის სამინისტროს ხელმძღვანელად, ბუნებრივია სხვა სპეციფიკის მქონე
ადამიანებს, სამხედროებს, ოფიცრებს, გენერლებს. აქვთ სურვილი და მოლოდინი, რომ სხვა უცხებაში, სხვა მენტალობის მქონე ახალი ხელმძღვანელის მუშაობის შეფასებისას დაინახონ მათში თავისიანი, ანუ სამხედროების მინისტრი. და დამალვა საზოგადოებისგან, პარლამენტისგან, პირიქით, გაურმავეთ მათ სამხედროებს, ჩვენ სამხედროებს, იმ დამოკიდებულებას, რომ რაღაცა შინაურული და ხელშესახები არ ხდება მინისტრი. ესეც გასათვალისწინებელი, ეს მარტო საქართველოში არ ხდება. სპეცსამსახური არის ცალკე სპეციფიკა, ჯარი არის სხვა სპეციფიკა. ამიტომ სპეცსამსახურებიდან ჯარში მისული ადამიანის მიმართ ნდობა, რომ იყოს მაღალი, ამას ჭირდება ერთი-ორი დამატებითი ნაბიჯი, ვიდრე ვთქვათ ვინმე პოლიტიკოსი, რომ ისულიყო იქა და როგორც იყო ახლა ირაკლი ალასანია პოპულარული მინისტრი იყო, ხო? ერთ-ორი ჯარში. და არა მარტო ირაკლი სწორედ. ასევე ვრცელდებოდა ინფორმაციები ამასთან დაკავშირებით, რომ ამის შემდეგ განცხადება რასაც სადაცემს რომ გააკეთებს, რამდენად სანდო შეიძლება იყოს როგორც საზოგადოებისთვის, ისე ჟურნალისტებისათვის, თუ ყველა განცხადება არ ხდება მინისტრთან. რამდენად შეიძლება ამითი სანდოობა დაკარგოს ამ უწყება? ამიტომ მე ვფიქრობ, რომ შეცდომა არ უნდა მიეყოლებიათ. არასერიოზულია ახლა იმაზე ფიქრი, რომ მინისტრი და მის მოადგილეები არ იყვნენ საქმის კურსში ამ განცხადების, რომელსაც ჰქონდა პოლიტიკური შემადგენლობა. მეცაც გეტყვით. ამიტომ მოდი შემოსახდელი, ასახსნელია, რატო მოვიდა ეს, რაღაცა პოლიტიკური გამოცდილების გამო მოვიდათ და ამით შეიძლება ამოიწუროს პრობლემა, მაგრამ გულწრფელობა უნდა დავინახოთ ჩვენ, დეპუტატებას, თერმა საზოგადოებამ, თავდაცვის მინისტრის მხრიდან. ეხლა მარტო ეს ერთი პრობლემა არ არის ამ ბოლო დღეების. ჩვენი ხელისუფლება უკვე 20 წელზე მეტია ფუნქციონირებს. ჩვენ ძალიან კარგად გავიარეთ პირველი წელი ივანიშვილის პრემიერობის, მანამდე წელი ოპოზიციონერობის, ძალიან მძიმე წელი. კოჰაბიტაციის პერიოდი იყო ივანიშვილის პრემიერობის წელი და პრინციპში უდანაკარგოდ გამოვიარეთ. პარლამენტის, მის თავმჯდომარის დათო უსუფაშვილის წვლილი იმაში, რომ საკმაოდ რთულ ვითარებაში, როცა სააკაშვილი კანონებს ვეტოებს ადებდა, როცა რეალურად მას არ ჰქონდა ხელისუფლება, სახელისუფლებო მანდატი მას მოსახლეობისგან არ ჰქონდა და კონსტიტუციურად ის იყო ლამის იმპერატორი. ასეთ ვითარებაში, როდესაც კანონი და რეალობა ერთმანეთს აცდენილი იყო, პრაქტიკულად ჩვენ გადმოვიბარეთ ხელისუფლება, როგორც საპარლამენტო, ისე აღმასრულებელი და მიხეილ სააკაშვილი რამდენიმე თვის განმავლობაში პარლამენტის კანონებს, მოწონდა თუ არ მოწონდა, აწერდა ხელს, მერე მოწყინდა ეთხობა და დაიწყო ვეტოს დადება, თუმცა ყველა ვეტო იყო დაძლეული და ეს იმასაც ცნობილი იყო სააკაშვილს, ეს იყო უფრო დეკვალიფიკაციის დამოკიდებული, რატო უნდა დაადო ვეტო კანონს, რომელიც იციცირო ყველა ვარიანტში დაიძლევა. თუმცა ვეტო ახალმა პრეზიდენტმა გამოიყენა. რაც შეეხება ახალმა პრეზიდენტმა ორჯერ გამოიყენა ვეტო, ეს ცოცხალი პროცესი. ერთხელ პარლამენტმა გაიზიარა მისი ვეტო, მეორეჯერ არ გაიზიარა. მე ვიყავი გამზიარებლებში პირველ შემთხვევაში, როდესაც აი მოსმენების კანონის თარიღთან დაკავშირებით პრეზიდენტის ვეტო გავიზიარეთ. მეორე შემთხვევაში ჩვენ რესპუბლიკელებს ჰქონდა ჩვენი კანონპროექტი, რომელმაც მიიღო 61 ხმა და შინაგან საქმეთა სამინისტროს და ჩვენი აღმასრულებელი ხელისუფლების კონსულტაციებით შედგენილი კანონპროექტი, რომელიც გამოიტანა ეკაბესელიამ, იმ კანონპროექტმა მიიღო მეტი ხმა და გავიდა ის კანონპროექტი და ჩვენი ვერ გავიდა. 74 ხმა მიიღო, თუ სწორად მახსოვს. და პრეზიდენტმა დაადო ვეტო. ჩვენ არც გავიზიარეთ პრეზიდენტის შენიშვნები, იმიტომ რომ იმ შენიშვნებს არ ვეთანხმებოდ, მას ჩვენი მიდგომები არ შემოუტანია, სულ სხვა მიდგომები შემოიტანა, მაგრამ არ მივიღეთ რესპუბლიკელებმა მონაწილეობა, რა წინააღმდეგაც მივეცით ხმა ვეტოს დაძლევას. იმიტომ რომ ვეტოს დაძლევა ნიშნავდა ბესელიას კანონის ძალაში შესვლას. ამიტომ ჩვენ წინააღმდეგი ვიყავით ამ კანონის, როგორც ბიძინა ივანიშვილმა თქვა, სიტყვასიტყვით გაიმეორა ის, რაც დათო უსუფაშვილმა თქვა ამ კანონის მიღების მერე. ჩვენთვის მიუღებელი კანონის მიღების მერე, რომ ჩვენ ამ კანონს მოუბრუნდებით, ეს არ არის საბოლოო სიტყვა, ერთ ევროპაშიც გინდა და
მოსმენების საკითხში ნდობა არ იყოს საზოგადოების მხრიდან შინაგან საქმეთა სამინისტროს მიმართ, ეს თავსებადი არ არის და მოუბრუნდებით. ივანიშვილმა თქვა, რომ ხო, ნუ ახლა არ არის ეს ესეთი სრულყოფილი და პარლამენტს, ნუ ნელა მოუწევს ამის მოუბრუნება. ხშირია ვითარებები, რომ რესპუბლიკური პარტია, რომელიც არის პირველი პარტნიორი, რიგით პირველი პარტნიორი ბიზინა ივანიშვილისა, როცა 2011 წლის ოქტომბერში მან დაიწყო კოალიციის ჩამოყალიბება. მან თქვა, პირველ რიგში მიმართავ რესპუბლიკურ პარტიას, აგრეთვე ძალიან პერსპექტიულ ირაკლი ალასანიას, თავისუფალ დემოკრატებს და მერე ნელ-ნელა აიკინძა, აი გამოვიდა ბოლოს ექსპარტიული კოალიცია. ჩვენ ბუნებრივია გვაქვს პასუხისმგებლობა იმ სადამფუძნებლო დოკუმენტების მიმართ. ჩვენ მივედეთ მონაწილეობა ძალიან აქტიური და ამოზომილად და მილად და ესეთ მობრძალებულად ვლაპარაკობ სადამფუძნებლო დოკუმენტების შექმნაში. იქნება ეს დეკლარაცია თუ იქნება ეს საარჩევნო კოდექსი, რესპუბლიკების იქ ცოტა არ არის. ამიტომ ჩვენ როცა ვამბობთ, რომ კოალიციაში ჩვენ თავს გზნობ კომფორტულად, ჩვენ თავს გზნობ კომფორტულად იმ ქახალდებთან, იმ დაპირებებთან, იმ საარჩევნო პროგრამასთან, რომლითაც ჩვენ მოვიგეთ არჩევნები. ბატონო, საუბრობდით ჩვენ ახლა მოსმენების განაცხადებას დაკავშირებით და მაინტერესებს თქვენი აზრის. რამდენად არის ხელსაყრელი ეგრეთ წოდებული გასაღების ქონა შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრივ? ჩვენ წინა გადაცემებში სხვადასხვა ადამიანებთან, როგორც ექსპერტებთან, ასევე არასაპარლამენტო ოპოზიციასთანაც და ოპოზიციურ ნაციონალურ მოძრაობასთანაც ხშირად გვიწევდა ამ თემაზე საუბარი და თქვენგან მაინტერესებს, არის თუ არა საფრთხე იმისა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ კიდევ მოუსმინოს მოქალაქეებს? იქნება თუ არა ცდუნება ამ ძალოვანი უწყვეტობის? ეხლა როგორი ვითარება, ძირითადი სხვაობა რა იყო ჩვენს კანონპროექტსაც და მიღებულ კანონპროექტს შორის? ჩვენი კანონპროექტის მიხედვით ვინმე ხელი რომ წაცდენოდა უკანონო მოსმენაზე, ის ამას ვერ შეცდოდა. დღევანდელი მიღებული კანონის მიხედვით ვინმე უკანონო მოსმენაზე შინაგან საქმეთა სამინისტრო და ხელი თუ წაუწდა, ის ამას შეცდებს. სხვაობა ეს არის. პოლიტიკური ვითარება მნიშვნელოვნად შეცვლილია. სააკაშვილის დროინდელი რაღაცა 10,000-ობით ფაილი უკანონო დოკუმენტების, რომელიც აღმოჩენილია და არ ვიცით კიდე ყველაფერი რა იქნება აღმოჩენილი, ისეთი ის იყო სისტემის შემადგენელი ნაწილი. ანუ სააკაშვილის მოავტორიტარო რეჟიმი მოსმენებს, აი ამ უკანონო ჩანაწერებს იყენებდა შანტაჟისთვის პოლიტიკოსების, ბიზნესმენების და ბევრი კატეგორიის ადამიანების წინააღმდეგ. ახლა ეს სისტემა არ არის. ნამდვილად არ არის. სააკაშვილის მართველობის ბოლო წლებში საყოველთაო განცდა იყო, რომ ყველას გვისმენენ, ამიტომ ტელეფონით ოჯახის წევრებიც, მეგობრებიც, სულიად არაპოლიტიკური, არაოპოზიციური განწყობების ან აქტიურობის, მაგრამ ფონი იყო ისეთი შექმნილი, რომ ტოტალური მოსმენა ხდებოდა. ან ხარს ჰქონდა განცდა, რომ ყველას უსმენდნენ, ამიტომ იყო დამოკიდებულება ძალიან ფრთხილი. ტელევიზიაში მიდიოდა პროპაგანდა, იყო რამდენიმე პატარა არხი, იყო თქვენი არხი, ჰქონდათ უამრავი პრობლემა, თბილისში იყო მაესტრო, იყო კავკასია, ბათუმში იყო 25 არხი და ეს საინფორმაციო კუნძულები, თავისუფლების კუნძულები დიდ მორებში იყო სამაია. რუსთავიორი იმედი პირველი არხი, რომელიც იყო სახელისუფლებო პროპაგანდის თავარი იარაღები, ხო? ახლა ეს განცდა არ არის. ახლა სისტემურად შინაგან საქმეთა სამინისტრო ისმენდეს პოლიტიკური ოპონენტების თუ პარტნიორების საუბრებს, მე ამის განცდა არ მაქვს, მაგრამ კანონი ვერ არის მიღებული ისეთი, რომელიც ვინმე თუ დააპირებს რომელიმე ოპერმუშაკი თუ მისი უფროსი უკანონო მოსმენას, ეს იყოს ტექნიკურად ჩაკეტილი. აი ეს ვითარება არის. არ არის განცდა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო სრულად აგრძელებს იმას, რაც მემკვიდრეობით მიიღო სააკაშვილისგან, მაგრამ დარჩენილია შესაძლებლობა, რომ ვინმე შეიძლება ეს გააკეთოს. თუმცა არის ალბათ ზრუნების შემთხვევაში მოსახერხებელია ტექნიკურად ეს მოხდეს. ეს მნიშვნელოვნად შეზღუდულია მიღებული კანონითაც. იმიტომ არსებობს ინსპექტორი სასამართლოს მიერ გაცემული უნდა იყოს სანქცია და ასე შემდეგ, მაგრამ
ტექნიკურად ყველა საშუალება ამოქოლილი არ არის. მე არა მაგ განცდა რომ ახლა ტოტალურად მოისმენენ ან ისმენენ, ასეთ განცდა არ მაქვს, მაგრამ ჩვენ არ უნდა ვიყოთ ორიენტირებული კეთილსინდისიერ თანამშრომელს. 10-დან 10-ვე იქნება კეთილსინდისიერი, ეს არის განცდები. ფაქტობრივად ამ თანამშრომლების აბსოლუტური უმრავლესობა მუშაობდა სააკაშვილის დროს. თუმცა ბატონო დავით, თქვენ ძალიან საუბრობდით შანტაჟთან უცხლებას, როგორც წინა ხელისუფლება აკეთებდა და ასევე იყო თქვენი ხელისუფლების პერიოდშიც გავიხსენე შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილის ხვიდან გამოქვეყნებული ხვედელიძის გამოქვეყნებული კადრები. თუმცა ამაზე აქვს საზოგადოებას კითხვები დღეს თუ ისევ შინაგან საქმეთა სამინისტროს ხელში ეგრეთ წული გასახმოთ და თქვენ საუბრობთ რომ თუ ვინმეს მოუნდა მოსმენა ტექნიკურად ეს მაინც შესაძლებელია და შეიძლება გარდაცვლილია გარდაცვლილია ბევრად ვიდრე იყო სააკაშვილი თუმცა მაინც შეგმიღებული კანონითაც გარდაცვლილია ჩვენი პროექტი ის ამოქოლილი იქნებოდა ამიტომ საზოგადოებრივი მონიტორინგი ამას ბუნებრივია ჭირდება მე ვამბობ რომ შესაძლებლობა დარჩენილია თუმცა ხო, ამიტომ როცა თუ წააწყდები, ბუნებრივია. შესაძლებლობა რაკი დარჩენილია, ხო არ არის იმის შანსი, რომ კიდე ვიღაცამ გამოიყენოს მე დასაზარდა. თეორიულად ჰაკერები შედიან და პენტაგონი არ არის დაცული და ამიტომ ბევრი შესაძლებლობა არის, არსაცრულად არც ერთ ქვეყანაში 100%-იანი გარანტია, რომ უკანონო მოსმენა არ განხორციელდება არ არის. მეგობარი ქვეყნის მეგობარმა ხელისუფლება, მეგობარი ქვეყნის მეგობარ სტრატეგიულ პარტნიორ ხელისუფლებას ამერიკის შეერთებული შტატების და გერმანიის ურთიერთობებს გულისხმობ, აღმოუჩინა რომ თურმე ერთი მეორეს უსმენს. ამიტომ სპეცსამსახურები მუშაობენ, ეს გასაგებია, სრულად ამოქოლილი ეს არსად არ არის, მაგრამ მნიშვნელოვნად არის შემცირებული. მე პედალირებას არ გავაკეთებდი ამაზე. თავარი ცით რა არის? თავარი არის ჯობია კანონი იყოს უკეთესი, ვიდრე დღეს არის. დღევანდელობა ბევრად ჯობია რაც ადრე იყო. გასაღების საკითხი არის ერთ-ერთი საკითხი უზარმაზარი სულებებისა რაც ამ კანონში შევიდა. 80-90% ძალიან კარგია. რაც აგვისტოში მიიღო პარლამენტმა შავშავგულიძე იყო ინიციატორი ამ კანონპროექტის. აი გასაღების საკითხში მქონდა სხვაობა, მაგრამ თავი არის რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს რეფორმირება მოხდეს ისე რომ ამხელა დიდი მონსტრი არ იყოს ჩვენ საარჩევნო დაპირებებში ჩვენ საარჩევნო პროგრამაში ვიწერით რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო უნდა შეიცვალოს საშინაო საქმეთა სამინისტროთ ეს მარტო სახელისუფლება კი არ არის იქეთო უნდა გავიდეს მეცსამსახურები შინაგან საქმეთა სამინისტროს უნდა ქონდეს საჩივება მეტი სამოქალაქო ფუნქცია. არის ქვეყნები, სადაც გერმანიაში მაგალითად და პოლონეთში თუ აღწევს, შინაგან საქმეთა სამინისტრო არჩევნებს ატარებს. ანუ საშინაო საქმეთა სამინისტრო ძირითადად სამოქალაქო სამინისტროა, სადაც პოლიცია არის როგორც ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი. მაგრამ სპეცსამსახური, გამოძიება, ოპერსამსახური ფაქტობრივად შინაგან საქმეთა სამინისტროს ნაწილია ფინანსური პოლიცია, რომელიც ფორმალურად ფინანსთა სამინისტროშია. ეს ყველაფერი ერთად აღებული, რა თქმა უნდა, არის საბჭოთა პოსტსაბჭოთა გადმონაშთი, რომელიც ჩვენ უნდა დავძლიოთ. ბატონო დავით, ასევე მინდა გადავიდე შემდეგ საკითხს, კიდევ ერთ საკითხს, რომელიც ბოლო პერიოდში და ბოლო წლების განმავლობაში აქტიურად ხო როგორც წინა ხელისუფლების პერიოდში, ისე თქვენი ხელისუფლების პერიოდში გულისხმობ ხელფასებს და დანამატებს და უკვე პრემიებს, პრემიების თემა თქვენი ხელისუფლების მოსვლის შემდეგ ჩვენ გვახსოვს საკრებულოებს გულისხმობთ, თვითონებს გულისხმობთ, პრემიების თემა დაიხურა თითქოს ერთი პერიოდი, პრემიები აღარ დანიშნულიყო, თუმცა მივიღეთ დაახლოებით იგივე ფორმა დანამატებს და ხელფასის გაზრდას დაკავშირებით. ზუსტად ამასთან დაკავშირებით რამდენიმე დღის წინ იყო თბილისის საკრებულოში და ასევე მეგორი საჩევეხები. გორშიც ანალოგიურად დაახლოებით იგივე სიტუაცია შემიძლია, ანუ მოგეწოდები ფუნქციები თქვენს გადმოგცეთ გორის რაიონის საკრებულოს გულისხმობ, აქ არის გორის რაიონის გამგებლის პირველ მოადგილეზე არის ხელფასი დაახლოებით 1300 ეხლა აქვს და 2375 1075 ლარიანი
თითქმის 80%-იანი გაზრდით არის და ასევე ზერჯერადი დანამატია თუ ყოველთვიური დანამატია. არა, საკრებულოში შევიდა კანონ პროექტი, ნუ უბრალოდ მოთხოვნა რომ გაიზარდოს ხელფასები. დაახლოებით 80%. შემიძლია ეს მე თქვენ მოგცეთ თქვენს გაეცანით. რამდენად თეთახმებით ასეთ შემთხვევაში, როდესაც აი აქ პრინციპში თითქმის 80% არის ხელფასი გაზრდილი. შეიძლება ეს გადმოგვცეთ შემდეგ გაეცნოთ. ვართ ძალიან ხისტები ამ საკითხში. Да, ჩვენს კოალიციურ პარტნიორებთან ხანდახან ვიწევს მაიკრობა ამ თემაზე. თბილისის საკრებულო ახსენეთ, ორიოდე დღის წინ თბილისის საკრებულოში საზოგადოებისთვის გახდა ცნობილი ის წინააღმდეგობები, რაც იყო რესპუბლიკელებსა და კოალიციის სხვა სუბიექტებს შორის მოყოლებული აგვისტოდან. როგორც კი საკრებულოში იქნა თბილისში რესპუბლიკელები, ფრაქციის თავმჯდომარე თბილისის საკრებულოში არის რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე ხათუნა სამიძე. იქ ჩვენი ფრაქცია ძალიან სოლიდურია, კარი დათოზურაბიშვილი, რომელიც ერთ-ერთი წევრია საერთო ნაციონალური ცნობადობის პოლიტიკოსი თბილისის საკრებულოში, იქ არის გულიკო ზუნბაძე, რომელიც ძალიან აქტიური იყო წინამოწევის საკრებულოში, ახლაც ესემის პროფესორი არის, ფინანსისტი. ტრისტან ჯინჭაძე, მოკლედ კარგი შემადგენლობა ჰქონდა ჩვენ იქ, მაგრამ არა მარტო კვალიფიციური, ამიტომ არამედ პასუხისმგებლიანიც. აგვისტოში, მოკლედ, უნდოდათ პრემიები ჩვენების განსაკუთრებული აქტიურობის შედეგად, მერე, ნუ არც თუ დიდი მაყოფილებით მოაწერეს ხელი პოლიტიკურ გაცხადებასო პრემიებს არავინო. ნოემბრის ბოლოდან გაცოცხლდა ეს პროცესი და პრემია აღარა, მაგრამ შემოიტანეს დანამატები. დაახლოებით 20 დღე რესპუბლიკელები ვახერხებდით, რომ შეგვეჩერებია ეს პროცესი. ძალიან მძიმე საუბრები იყო საკრებულოში. ჩვენ საქმის კურსში ჩავაყენეთ მე პირადად და თინა ხიდაშელმა კოალიცია ქართული ოცნების ხელმძღვანელები და მათ გააჩერეს საკუთარი წევრები თბილისის საკრებულოში. მაგრამ აი ორიოდე დღის წინ, ნუ მაინც ბიუროზე გამოიტანეს საკითხი. კატეგორიული წინააღმდეგები ვიყავით რესპუბლიკელები. ეს რომ დაინახა ნაციონალურ მოძრაობამ არ მიიღო კენჭისყაში მონაწილეობა, თუმცა ვარია რუთქვამს, რომ გაზდილ დანამატს ისინი არ აიღებენ. და გამოვიდა ესე, რომ ბართო რესპუბლიკელები ვართ კატეგორიული წინააღმდეგი, ჩვენები არ აიღებენ იმ დანამატს, უჩვენოდ მიიღეს ეს გადაწყვეტილება. არა ვარ ჩვენ პოპულისტები. ეხლა რა შეასაქმე ორიოდე სიტყვით რო ვთქვა, თბილისის საკრებულოში ისევე როგორც აი გორის საქალაქო საკრებულოში, თვითმართველი ქალაქის ბათუმის, რუსთავის, ქუთაისის საკრებულოში. დაახლოებით ნახევარი არის თანამდებობის მიერ. გორში კიდევ უფრო მეტი იქნება, იმიტომ რომ ეს მე რას მოგაწოდა, ეს არის გორის რაიონის საკრებულოში. ეს რაიონია. ამიტომ ჩვენი მიდგომა არის ასეთი. საკრებულოს რიგით წევრებს, რომელთაც ბევრი სამუშაო აქვს, ბევრი მათგანი მაჟორიტარია, საკრებულოს რიგით წევრებს ამ მუშაობისთვის უნდა ჰქონდეთ უკეთესი ანაზღაურება, ვიდრე ჰქონდათ. მაგრამ რაც შეეხება თქვა თბილისის საკრებულოში მათ ჰქონდათ 1200 ლარი და ეხლა დაისვა საკითხი, რომ 2000 ლარამდე ავიდეს მათი ანაზღაურება. მაგრამ თბილისის საკრებულოში თანამდებობის პირებს 25 კაცს 50 დესას სპიკერატი ფრაქციების და კომისიების თავმჯდომარეები 2100 ლარი ჰქონდათ. მანქანა ემსახურებს, კარგი მანქანები ყავს, მაგრამ ნაციონალება იზრუნეს 2012 წელს შეიყიდეს მანქანა, გაცევით უკეთესი მანქანები, ვიდრე პარლამენტში 2008 წლის მანქანებია და თბილისის ქუთაისის გზაზე ბუნებრივია ჩვენ მეც დავდივართ. საწვავი იმდენივე აქვს, რამდენის დეპუტატების ბიუროს წევრებს აქვს პარლამენტში და ნუ გაიტანეს ბოლო-ბოლო ის, ოღონ ჩუმად ამის გაჟღერება არ უნდოდათ, რომ დაინიშნეს დანამატის სახით ხელფასები და ეხლა თითეული მათგანი 25 კაცი თბილისის საკრებულოდან აიღებს მინიმუმ 3500 ლარს. დეპუტატის ხელფასი, საქართველოს პარლამენტის წევრის ხელფასი ხელზე ასაღები არის 3100 ლარი. 120 კაცის 30 კაცი არის ბიუროს წევრი, რომელთა ხელფასი, ჩემი ხელფასი, როგორც ფრაქციის თავმჯდომარის და ბიუროს წევრის არის 3600 ლარი. ანუ უფრო მაღალია. და 3154 არის სხვა დეპუტატების ხელფასები. თბილისის საკრებულოში ჩვენ ვამბობდით, რომ 2100 ლარი რო გაქვთ თანამდებობის პირებს, იმყოფინეთ. მანქანა გემსახურება, ფრაქციის და კომისიის აპარატი გაქვთ, ბენზინი გაქვთ და ასე შემდეგ.
რაც ეხება რიგითებს 1200 თვალ, კი ბატონო, მოუმატეთ 500 ლარი, 600 ლარი, 700 ლარი, ჩვენ ამაზე პრობლემას არ ქნით. აპარატს პრემიები მიეცით, ფილიშ ფული დარჩა უთვისებელ. ამიტომ აპარატთან მიმართებაში ჩვენ პრობლემებს არ ქნით, მაგრამ არჩეულ პირებს საკრებულოში და პარლამენტში ჯილდო აქვთ აუნჩევლის მიერ გაცემული მანდატი და მეტი არაფერი. ვილი საკრებულოს წევრებმა თქვეს, რომ დაემალენ საერთოდ არავინ არ ლაპარაკობს ახლა ამაზე ცხვენიან, მაგრამ სამაგეოდ გაიორმაგეს ხელფასი. ეს ცუდია და მე ვთქვი, ძალიან მკვახე საუბრის გამოსვლები ჰქონდა საჯაროც, რა კი შიგნით ვეღარ დავითანხმეთ. Ну ვთქვი, რომ ახლა როცა პენსიონერს 1000-ს უმატებთ და 3500 ლარამდე აიყვანდა, აი კიდე ყოველ სამთვეში ერთხელ პრემიებს აპირებენ. ეს თანამდებობის პერიოდში ჩვენი კოალიციის წარმომადგენლები არიან. ეს არ არის კარგი. ჩვენ ამას პრინციპულად ვემიჯნებით. ამიტომ მე არა ვარ წინააღმდეგი, ვისაც აქვს ბევრი სამუშაო, მისი ხელფასი გაიზარდოს, მაგრამ ყოველგვარი დანამატის, პრემიის და ესეთი შემოვლითი გზის გარეშე. ეხლა რაც აქვს ერთი იმდენი დაიმატოს, ეს ბევრია. მაგრამ მისი შრომა არის ზოგიერთ საკრებულოს, სადაც ძალიან ცოტას იღებენ საკრებულოს წევრები, განსაკუთრებით რიგითი წევრები და მათ სამუშაო აქვთ ბევრი. ამიტომ ჩვენ კანონი გვაქვს მიღებული, ამ კანონით განსაზღვრული, აი ნოემბრის ბოლოს შევიდა კანონი ძალაში, რომ თანამდებობის პირებს საკრებულოში არ შეიძლება ჰქონდეთ საკრებულოს წევრობის თვის ისინი დანამატები. კანონი მივიღე. თანამდებობის პირებს არ შეიძლება. გააქ 1200 ლარი, თუ 1500 ლარი, ზოგს აქვს 1700 ლარი. ეს არის ხელფასი და რაიონში ეს არ არის დაბალი ხელფასი მოგესალმებით. 1300 ლარი პირველ მოადგილეს უხდება დაახლოებით 2300 ლარზე ცოტა მეტი, მე მგონი საკმაოდ ძალიან დიდი მატება. ხელფასად იცით როგორი არის. მაგალითად ბორჯომის საკრებულოში, ბორჯომს თუ მისი შემოსავალი ბევრი აქვს. ბათუმს თუ შემოსავალი აქვს, ისე ჩვენ საკრებულოების ნაწილს აქვს შემოსავალი, ნაწილს არა აქვს შემოსავალი, უფრო მეტი ნაწილს. თუ მისი შრომა უღირს ამომრჩევლს, 2000 ლარი იქნება თუ 2200 ლარი იქნება საკუთარი შემოსავლებიდან თვითმართველობაში თუ დაუნიშნავენ, ამის საწინააღმდეგო არ მაქვს. მაგრამ ღიად და საჯაროდ, ხელფასად და არა დამალულად. ამიტომ აი ესეთი ვითარება არის. ის რომ ეხლა რაც შეეხება გამგებლის მოადგილეებს და სხვებს, მათთან დამოკიდებულებაში უნდა იყოს მონიტორინგი. მე ვლაპარაკობ საკრებულოს წევრებს და განსაკუთრებით საკრებულოს, მე გულშემატკივრობ საკრებულოს არა თანამდებობის პირებს. რესპუბლიკელებს მთელს ქვეყანაში ჰყავს დაახლოებით 150-155 წევრი ახლა. აქედან 100 კაცი არის თანამდებობის პირი. საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილეები არიან, ორი საკრებულოს თავმჯდომარეა და დანარჩენები არიან 50 კაცი არის ფრაქციის თავმჯდომარე და 40-ზე მეტი მოდის რაიონში არის კომისიის თავმჯდომარე. თითეული მათგანის ხელფასი 1000 ლარზე მეტია. ზოგან 1200-ია, ზოგან 1100-ია, ზოგან 1300-ია. უფრო დიდ ქალაქებში ვთქვათ 1800-ია, 1900-ია. ეს არის ოფიციალური შემოსავალი, მაგრამ არც ერთი მათგანი, არც ერთ მათგანზე კანონის მიხედვით არ უნდა გამოიყოს აი ამ ტიპის დანამატები. უკვე ნოემბრის ბოლოს. თქვენ თბილისის საკრებულოს კომენტარებსაც ასევე ახსენეთ, როდესაც ქვეყნის რიგით მეორე წარმომადგენელ ორგანოში არა კვალიფიციური ადამიანები შეიყვანეს. ვის გულს ხვდით ამ პროგრამებში და რომელი პარტიები თქვენ კოალიციის პარტიებიდან ახსენეთ? ქართული ოცნება, ეროვნული ფორუმი, კონსერვატორები, მრეწველები და ამჟამად ოპოზიციაში გადასული თავისუფალი დემოკრატები, რომელიც პარლამენტში ოპოზიციონერობენ, მაგრამ თბილისის საკრებულოში ბიუჯეტსაც მისცეს ხმა. Да, ერთ-ერთი წამყვანები იყვნენ აი ამ დანამატების მოთხოვნაში. Ара კვალიფიციური კადრები როცა იყვნენ, მე ვლაპარაკობ არჩენებით ქართულ ოცნებაში არ განიხილებოდეს პიროვნება. Ара კვალიფიციურობაზე ვლაპარაკი, მე უფრო ვთქვი, ადამიანები, კადრები, რომლებიც არ არიან პოლიტიკური პარტიის წევრება თავს არ აღიქვამენ და პოლიტიკური ვალდებულებები არ აქვს საკუთარი პარტიის მიმართ. ძალიან ბევრი მათგან, ძალიან ბევრი პარტია გამოცული თავის დროზე. ასეთებიც არიან. იმას ზოგი კარგია, ზოგი არა. ამიტომ
მე მგონია რომ არისო კარგი დათური სამსახური გაუწიეს მაგალითად თბილისის საკრებულოში იმ ფრაქციების წევრებმა საკუთარ პარტიებს რომლებიც არ მინდა ცუდი სიტყვები და მკვახე ტერმინები ვიხმარო არ ვიტყვი დახარდნენ ამიტომ ვიტყვი რომლებმაც გამოიწერეს პრაქტიკულად გაურმაგებული ხელფასები არ შეიძლება 3500 ლარი დაინიშნო აი ესე კანონის გვერდის ალბათ. თუმცა წინა საარჩევნო პერიოდში თვითმართველობის არჩევნების გულის ხო ალბათ ეს სია შეთანხმებული იქნებოდა მთლიან კოალიციასთან და რაც საკრებულოში გასულია. ყველა პარტიას, ყველა პარტია პასუხს აგებს თავის წარმომადგენლებს. საკრებულოს სიების შედგენა ხდებოდა ამ პრინციპით, რომ 50% ეს იყო პარტია ქართული ოცნების ადგილები და დანარჩენი 50% იყო სხვა ხუთი პარტიის. იმ დანარჩენ 50%-ში რესპუბლიკელებს ცოტა მეტი შეხვდა, მერე თავისუფალ დემოკრატებს, მერე კონსერვატორებს, მრეწველებს და ფორუმს ცოტა ნაკლები ჩვენ დაახლოებით ორჯერ მეტი წარმომადგენელი ყავს ახლა საკრებულოში, ვიდრე ვქვა ფორუმს. ერთმანეთს კონსტატაციები მაინც არ უყურა ესეთი ეგრეთ არაკვალიფიციური კადრები არ მოფედრილი იყო. არა. არ არის მარტო არაკვალიფიციური კვალიფიციური კადრები, ამიტომ მე ვთქვი რომ საკუთარი პარტიები არიან პასუხისმგებლები. მე არ ვაგებ პასუხს პარტია ქართული ოცნების მიერ წარმოდგენილ კანდიდატზე, მე პასუხს ვაგებ რესპუბლიკური პარტიის მიერ წარმოდგენილ კანდიდატზე. ამიტომ და პირიქით. ამიტომ რა თქმა უნდა, მე დაინტერესებული ვარ, რომ ჩემი პარტნიორის და ძალიან ბევრი ძალიან კარგი და ნორმალურია ჩვენი პარტნიორების და ძალიან კარგად თანამშრომლობენ რესპუბლიკელები მათთან, ბევრ საკრებულოში, მათგან წარმოდგენილ კანდიდატები თანამდებობის პირები. მაგრამ ყველა ასეთი არ არის. არ მინდა ვილაპარაკო იმას, ძალიან ბევრი საქმე აქვს მართლა საკრებულოს თანამდებობის პირებს. ზოგი შრომობს და ზოგი უსაქმურია. მაგრამ აი ვინ შრომობს, იმათ მართლა ბევრი საქმე აქვს, მაგრამ მათი შრომის ადეკვატური უნდა იყოს მათი შემოსავალი და უნდა იყოს ლეგალური, პირდაპირ, ღია და არა ესე ჩუმჩუმად ბიუჯეტს ხელს რომ ჩაუყოფ. და ამოკლება იქედან მობილური ტელეფონი როგორც ფინანსთა სამინისტროს ხელმძღვანელობას ამოყვა თურმე კონტრაბანდაა ჩამორთმეული ტელეფონები. და მობილურ ტელეფონებზე სოფლის მეურნეობის სამინისტროშიც იყო ეს ისტორია. ხო, იმან მერე გამოისყიდა როგორც ვიცი. არ უნდა დაგემართოს ასეთი რომ არავინ არ არის ანგელოზი, არც ერთ პარტია არ არის დაზღვეული რაიმე ვთქვათ ესეთი საკადრო შეცდომისგან, მაგრამ რესპუბლიკური პარტიის შაფის, მაგრამ სადმე გაგიგიათ რესპუბლიკელებზე ამ ტიპის აუბრები, ჩვენ ძალიან ვარჩევთ ჩვენს კადრებს. თქვენს რეგიონში, რესპუბლიკურ პარტიას 4-ვე რაიონში, ხაშურშიც, გორშიც, ქარელშიც და კასპშიც ყავს ძლიერი ორგანიზაცია. 4-ვე რაიონში ჩვენ ყავს თანამდებობის პირები, არც ერთი არ არის არც საკრებულოს თავმჯდომარე და არც მოადგილე. ну 4 რაიონი და ქალაქი გორი მე პრინციპულად არასწორად მიმაჩნდა ის რომ და ეს იცის კოალიციის პარტნიორებმა ეს იცის ღარიბაშვილმა იცის რა ძალიან მკვახე და ესეთი სერიოზული კამათი მქონდა პოლიცაბჭოზე თავის დროზე როდესაც წდებოდა თვითმართველი ქალაქების პრემიერ-მინისტრ ღარიბაშვილთან პრემიერ-მინისტრ ღარიბაშვილთან ჩვენ კამათობთ ხოლმე რა ბევრმა შეფრენს ვეთანხმებ რაღაცა შეფრენს არ ვეთანხმებ მე არ დავეთანხმე მას გორის ქალაქ გორის საკრებულოს თავმჯდომარის კანდიდატად არა დათო რაზმაძის დასახელებაში. იმიტომ დათო რაზმაძე ორი მოწვევის საკრებულოს ოპოზიციის ლიდერი იყო. 2012 წლის მერე ის გახდა საკრებულოს თავმჯდომარე. მან მოიგო დიდი დამაჯერებელი უპირატესობით მაჟორიტარული ოლქი გორში და შედეგები კარგად მოგეხსენებათ გორში. უკროაშვილის პარტიის ყრიდან გაწეული კონკურენცია იყო მაღალი და მოქმედ საკრებულოს თავმჯდომარეს რომელმაც მოიგო მაჟორიტარული ოლქი, თქვათ ასე იყო დათო რაზმაძე გორში. იგივე ვითარება ჰქონდა ჩვენ ირაკლი ჩავლეიშვილთან ბათუმში. იმას ოლქი მოიგო. რატო ვერ გავიდა მაინც ბატონი დავით რაზმაძე? იმიტომ რომ ჩვენ ვერ შევთანხმდით, ჩვენ ვერ შევთანხმდით კოალიციაში ქართულმა ოცნებამ და არა მარტო ქართულმა ოცნებამ არ ნიშნია საკმარისად ის არგუმენტები, რასაც მე ვეუბნებოდი, მაგრამ ასეა თუ ისე, ამიტომ ჩვენ არსად არ გავქცეულვართ. და დათო რაზმაძე არის ახლა კომისიის თავმჯდომარე, არის იქ.
Да, то има се згавитвали синев. Горис твитвартвелобаши, сакребулоши. Тави спали демократе без опозиција и сасули смере. Залта баланси, рогори ше илеба ихос. Ам, битаре бас, ару мокмедија чуез. Шва чуез, заке вахсене, тави спали демократе. Чуезија принципши, гда муки дебули, умравле соба, сајтке никне. Реалурат. Маграм, чуен варт, чуени принципе без ердгули, ертин хрив, чуен варт, თავისუფალი დემოკრატები ძალიან სწრაფი და მოულოდნელი წასვლის მერე კოალიციიდან, ის უ სხვა მოტივებით იყო განპირობებული თავდაპირველად სამინისტროს თანამშრომლების დაკავებით, რომელთაც ჩვენ რესპუბლიკელები თავდებში უდგებით. მე დღეს მოვაწერე ხელი მათ თავდებს. ა ერთი მხრივ ჩვენ მათზე გადაბრუნებული სიტყვა არ გვითქოს, მათ ხრილობაზე მივედით. Თავისუფალი დემოკრატების ხრილობას რესპუბლიკური პარტია მივიდა სამი ყველაზე მაღალი თანამდებობის პირით პარტიაში. პარტიის თავმჯდომარე ხატვა სამზე, მე პოლიტიკური მდივანი ფრაქციის თავმჯდომარე და პარლამენტის თავმჯდომარე, რომელიც სიტყვით გამოვიდა და მიესალმა. და ვთქვით, რომ ესენი ჩვენი პოლიტიკური პარტნიორები არიან. ამასთანავე, ჩვენ ვართ კოალიციაში, ზოგს შეიძლება გაუჩნდა მაშინ უსიამოვნების ზომა, რომ როგორც რესპუბლიკელები ჩვენთან ერთად ხართ კოალიციაში, პარლამენტის თავმჯდომარის პარტია ხართ, ამდენ ჩვენგან კოალიციიდან ძალიან ესეთი ხმაურიანი ტექსტები წასული, თავისუფალი დემოკრატების პარტნიორებიც ხართ, რომლებიც ახლა ოპოზიციაში არ, ესაა პოლიტიკა. იმიტომ რომ თავისუფალი დემოკრატები და რესპუბლიკელები ერთად ვართ ევროპის ლიბერალური ოჯახის წევრები. ჩვენ გვაკავშირებს რაღაცა ღირებულებითი ერთობა. მეორე მხრივ, ჩვენ ვართ ხელისუფლებაში, ისინი წავიდნენ ოპოზიციაში. ჩვენ არ ვეთანხმებით ჩვენი პარტნიორების, კოალიციური პარტნიორების ზოგიერთ წარმომადგენლის მიდგომას, რომ თავისუფალი დემოკრატების რაღაცა კომიტეტის თავმჯდომარეები გადავაყენოთ. რაღაც ერთი თქვენი რეგიონიდან არის, კასპის მაჟორიტარია დათონ ოფრიშვილი. მისი პირველი მოადგილე არის რესპუბლიკელი ნოდარ ებანოიძე. ვიკადოლძის პირველი მოადგილე არის ლევან ბერძენიშვილი რესპუბლიკელი და კიდე იქ თინახი დაშელია იმ კომიტეტში. მე ვიხუმრე, რომ არ დავხარვდებით ამ ადგილებს, იმიტომ რომ იმათ თუ გადააყენებ, ნუ ახლა პირველ რიგში მათი პირველი მოადგილეები არიან რიგში, ხო? მაგრამ ისინი კვალიფიციურები არიან და პარლამენტში ეს შესაძლებელია, რომ ოპოზიციონერი იყოს კომიტეტის თავმჯდომარე. აი ასეთი ვითარება არის და ჩვენ ვახერხებთ ესა პოლიტიკური კულტურა. ვართ კოალიციაში, ჩვენ მეტი გვაერთიანებს კოალიციის პარტნიორებთან, ვიდრე გვასხვებს, მაგრამ კოალიციაში ჩვენ არავართ ნაცისფერი მასა. ჩვენ ვართ ჩვენი სახით კოალიციაში. რესპუბლიკელებმა ვთქვით, ღია და საჯაროდ, რომ დღეს არის სათანამშრომლო ფორმატი კოალიციაში, ნელ-ნელა უნდა შევაჩვიოთ ჩვენი პარტნიორები და საზოგადოებას, რომ მომავალი არჩევნებისთვის ვიყოთ მზად კოალიციური შეთანხმებისთვის. ან არჩევნებამდე, ან არჩევნების მერე. რას ნიშნავს ეს? რესპუბლიკური პარტია ითქვის, რომ მე ვარ ასეთი, შენთან ერთად, იმასთან ერთად, თუ ვახერხებ კოალიციური შეთანხმების დადებას, რომ გავიმარჯვებთ არჩევნებში, თუ გავიმარჯვეთ, მაშინ პოსტებიც, მიმართულებებიც, საპენსიო რეფორმაც ასეთი და ასეთი უნდა იყოს. ერთმანეთ შეთანხმებული უნდა იყოს, მაშინ შეიძლება გავიდეთ ამ პარტნიორთან ერთად არჩევნებზე. ვერ ვთანხმდებით, ჯიბეში გვექნება ის კარგად პროექტი მომზადებული, მაშინ თითეული სუბიექტი გავა თავისი ამომრჩევლის იმედად არჩევნებზე და მერე კოალიცია შეიქმნება მომავალ პარლამენტში. აი პროგნოზ გეტყვით, ვერც ერთი პარტია მომავალ საპარლამენტო არჩევნებში ძალიან მაღალი ალბათობით 50%-ზე მეც ვერ მიიღებს და მომავალი ხელისუფლება იქნება მართლა კოალიციური. დღევანდელი სპეციფიური კოალიცია, ეს არ არის ევროპული ყაიდის კოალიცია. ამიტომ ჩვენ უნდა წავიდეთ, რო გვიდა ევროპელობა და ევროპული არჩევანი, რესპუბლიკელები ისო კოალიციაში ყოფნას ერთად აპირებთ, ქართულად ნიშნავს თუ ცალკე აპირებთ. ამაზე ვლაპარაკობდი ახლა, რომ ჩვენ განსაზღვრავთ ჩვენსა, ჩვენ მემზადებით არჩევნებისთვის, ჩვენ შეგვეძლება არჩევნებზე გავიდეთ ნებისმიერი კონფიგურაციით. უბრალოდ ჩვენ დავთვლით ჩვენი ამომრჩევლისთვის, ჩვენი პარტიისთვის, რომელი კონფიგურაცია უკეთესია. შესაძლოა კოალიციის პარტნიორები შეთანხმდნენ, რომ მოდი რამდენიმე სუბიექტად გავიდეთ არჩევნებზე, ჯამურად ასე მეთხმას მივიღებთ, რომ მე იქ შევიკრიბოთ. იმიტომ რომ რესპუბლიკელების მომხრეებმა შესაძლოა რომელიმე ჩემი პარტნიორის ჩემთან ერთად ყოფნის გამო კოალიციას ხმა არ მისცეს და პირიქით.
რესპუბლიკელების გამო შესაძლოა რომელიმე სხვა პარტიის მხარდამჭერმა კოალიციას ამოცეს. ბატონო დავით, ძალიან ცოტა დრო გვაქვს, მაგრამ მინდა რამდენიმე საკითხი კიდევ მოკლედ შევეხოთ. პირველი, მე მაინტერესებს, ხო საუბრობდით თავისუფალ დემოკრატებთან დაკავშირებით და თავდაცვის სამინისტროს მაშინდელი მდგომარეობები დეტალურად არ უნდა გავნიშნოთ, უბრალოდ ერთი კითხვა მაქვს თქვენთან. მაშინ და მანამდე ხშირად საუბრობდა ოპოზიცია ბატონო ბიძინიანიშვილის ჩარევასთან დაკავშირებით და კულვარებიდან ხელისუფლების მართვაზე და მას შემდეგ, რაც პოლიციის საბჭოზე ბატონო ბიძინია დაესრო, მაშინ უფრო მეტად საუბრობს საზოგადოება. თქვენ როგორ თვლით ბატონო ბიძინია ერევა თუ არა ქვეყნის მართვაში? 4 ნოემბერს იყო ეს პოლიცსაბჭო, მას მე არ წყופილა. მანამდე და მე რაც პრემიერი აღარ არის ივანიშვილი პოლიცსაბჭოზე არ ყופილა. მე და თინახი დაშელი აღარა ვართ ახლა პოლიცსაბჭოში. პოლიცსაბჭოში რესპუბლიკური პარტიიდან არიან ხათუნა სამნიძე და ნატო უსუფაშვილი, პარტიის და პარლამენტის თავმჯდომარეები. იყო კამათი. ჩვენები ეკამათებოდნენ ბიზინა ივანიშვილს. მაშინ იმ პოლიცსაბჭოზე და ეს იყო ჯანსაღი კამათი. მე დღესაც დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ სწორი აღმოჩნდით, სწორი პროგნოზები გავაკეთეთ. ილუზიები ჰქონდა ბევრს, რომ ირაკლი ავასანიას 2-3 კაცი გაყვებოდა და მეტი არა. თავისუფალმა დემოკრატებმა მძიმე დარტყმა მიიღეს ბევრ რაიონში, მაგრამ დაკარგეს წარმომადგენლობა საკრებულოებში. მაგრამ მეორე მხრივ დანაკლისი არის კოალიციისთვის თავისუფალი დემოკრატების გარეშე გაგრძელება. ეს რეალობა და ჩვენ ამ სიმართლეს არ გაურბივართ. როდესაც აი პრეზიდენტი რომელიც იყო რჩეული ბიზინა ივანიშვილის, მე აღმოჩნდა რომ თურმე აღარ მოწოს ბიზინა ივანიშვილს. არც ჩემი რჩეული ყოფილა და არც მისი მაგინებელი გამხდარა. როდესაც ბიზინა ივანიშვილმა გააკრიტიკა პრეზიდენტი მარგველაშვილი, გამოვიდა ჩვენი კოალიციის რამდენიმე წარმომადგენელი და ძალიან ესეთი მკვახეთ შეამკო მარგველაშვილი, სხვა შორის იმათ, ვინც საარჩევნო კამპანიის დროს ძალიან ბევრ თბილ სიტყვას ამბობდა საჯარო მარგველაშვილი. მათ შორის ეგეთი იყო ერთ-ერთი თვალსუფლები ბატონი დავით საგანელიძემაც. მის შტაბის უფროსი იყო. ხო. ჩვენ არ ვიყავით ახლა რამე განსაკუთრებით აქტიურები მარგველაშვილის საარჩევნო კამპანიის დროს. მე ვიყავი სულ რამდენიმე ადგილას, მაგრამ ვიყავი იქ, სადაც სული დრო საჭირო იყო, იმიტომ ჩვენ ძალიან ძლიერი ორგანიზაციები გვაქვს ჯავახეთში. ამიტომ ვიყავი ჯავახეთში მასთან ერთად და მე გავხსენი მიტინგი ნინოწმინდაში. და ახალქალაქში ვიყავი მასთან ერთად და ხელვაჩაურში ვიყავი მასთან ერთად, ანუ იმ ადგილებში, სადაც შეხოფნას ნუ ქონდა რაღაცა დამატებითი მხარდაჭერის მოპოვების შესაძლებლობა. ახლა იგებდა მარგველაშვილი, როგორც ივანიშვილის კოალიციის კანდიდატი, მაგრამ სადაც უკეთ მოიგებდა, ცოტა სავახმარდით ხოლმე. მაგრამ როდესაც გააკრიტიკეს, ჯერ დათო უსმაშვილი გამოვიდა, პირველად რო გააკრიტიკა ივანიშვილმა და ჩაითვალა, რომ უსმაშვილი დაიცვა მარგველაშვილი. მეორე ჯერ რო გააკრიტიკა და რიგი რო დადგა დეპუტატების, რომ ვინ უფრო ხმამაღლა ითხოვდა ძიმე-ძიმე სიტყვას, მე გამოვედი ნინო ჟიჟილაშვილი მაშინ ჯერ კიდე იყო წამყვარი მაესტროსი და მასთან ვთქვი, რომ პრეზიდენტი ინსტიტუტია, ის არც მტერი, არც მეგობარია და მე არ ავყვები, რესპუბლიკური პარტია არ ახვება, რაღაცა არ ჩადგება ამ რიგში, რომ ვინ მეთქვას ისვლის. იმიტომ რომ პრეზიდენტთან თანამშრომლობის გარეშე მომწონს თუ არ მომწონს, ვერც საკანონმდებლო, ვერც აღმასრულებელ და ვერც სასამართლო ხელისუფლებას ვერ ეს ხელსო ვერ ხორციელდება. ახლა დაუბრუნდები კითხვას. ერევა თუ არა ივანიშვილი? ივანიშვილი პრინციპში არის ახლა ღარიბაშვილის მთავარი მრჩეველი. არაფორმალური მთავარი მრჩეველი. კი, არაფორმალური მთავარი მრჩეველი, მას რჩევის უფლება აქვს. ივანიშვილი არ მართავს დღეს ქვეყანას და ივანიშვილი რაღაცა მნიშვნელოვანი საკითხების დროს მისი პარტიის ხელმძღვანელს, მის მიერ პრემიერად დატოვებულ ირაკლი ღარიბაშვილს აძლევს არჩევებს, ეს სულიად დათელი არის. ჩვენ განცხადება გავაკეთეთ ოქტომბერში საჯარო, სადაც გვიწერია დეპერსონალიზაცია ხელისუფლების და არაფორმალურ მართვაზე ვარის თქმა. როცა ამბობთ არაფორმალურ მართვაზე ვარის თქმას, უპირველეს ყოვლისა და პირველ რიგში გულისხმობთ იმას, რომ თვითმმართველობა არ უნდა მართოს სუსმა.
და თვითმართველობაში ცხვირს ხობს სუსი, მათ შორის კანდიდატების შერჩევაში. დღეს ცეგრია? კი, ესეა, ეხლა უკვე მცირდება. განსაკუთრებით ქვემო ქართლში და სამცხე-ჯავახეთში. ჩვენ არ ვმალავთ ამ პრობლემას. მე ვეწინააღმდეგებოდი იმას, რა გითხარით აგერ? მამულჩეველს ვეუბნები, ჩემი ბოლო გამოსვლა ალბათ ამ წლის განმავლობაში და გილოცავთ ამდენ ახალ წელს, რომ ჩვენ აი პოლიც საბჭოზე ძალიან სერიოზულად ვიკამათეთ გორის საკრებულოს თავმჯდომარის კანდიდატურას. ბატონო, ზუსტად თქვენი ესეთი რადიკალური გამოსვლები ბოლო პერიოდში განსაკუთრებით საზოგადოებაში შეჩენს იმას, რომ რესპუბლიკური პარტია გადადის ოპოზიციაში და ამასთან დაკავშირებით მე მინდა ერთი პატარა განცხადება მოგიყვანოთ. დღეს ნახე, საერთოდ დღეს გააკეთა თუ არ ვთვები, ლადო სადღობელაშვილი არის სანთორგორგი ერთ-ერთი არასანთორგორგი ორგანიზაციის წარმომადგენელმა სტატიის სათავე იყო რესპუბლიკური პარტია ოპოზიციაში გადავიდა და იქ თქვენ რესპუბლიკური პარტიას ლადო მოგიწოდათ, რომ თქვენ აღიაროთ, რომ ხართ ოპოზიციაში და ნაციების, ეგრეთ წოდებულ ჭყალებში, ნაციების მხარდაჭერები და ერთად აკეთებთ ნაციებთან საქმეს. რამდენად რეალობაში ესაბამება, მე უბრალოდ კითხვას ვსვამ. ერთი რამ უნდა თქვა, ტვიტერი და ტვიტერზე საერთოდ წითელი პრესა საქართველოში არ გამქრალა. ერთი ეს. მეორე, რესპუბლიკელების ვაგინებელი და ღარიბაშვილის მაქებარი ხალხი, ერთი და იგივე ხალხი. ძირითადად რუსეთის მიმართ კეთილგანწყობილი ხალხია და ძირითადად აი ვინ აქებს ახლა ღარიბაშვილს იმადგან, ვინც რესპუბლიკელებს ძალიან გვაგინებს. კახა თარგამაძე, ხაჩიშვილი, ნუ რა ვიცი, აი ამ კატეგორიის შევარნაძის დროინდელი ადამიან, რეზო ამაშუკელი და ასე შემდეგ. თქვენ თვითონ ლადო სადღობელაშვილი ახალგაზრდა. რა შეეხება სადღობელაშვილს? ეს ხელისუფლება ძალიან ეკლექტიურია. და ის აი მე ვარ მომხრე ღარიბაშვილის და ვერვიტან რესპუბლიკელებს, როცა ევროპასთან ასოცირება გინდა, ეს არ არის ჭკვიანური დამოკიდებულება. ზოგი არის გულწრფელი, ვისაც არ უყვარვართ, მაგრამ ზოგი გულწრფელობა არ არის საკმარისი, რომ ტირაჟირებული იყოს. მით უმეტეს მინისტრის მოადგილეთ რო დანიშნავენ, კაც ჩვენ არა ვართ აქტუალებული ახლა სანდრო ბრეგაძე რო არის მინისტრის მოადგილე. მაგრამ ეს ასეთი ეკლექტური ხელისუფლება, სპეციფიური ხელისუფლება, მაგრამ მაინც მეტი გვაერთიანებს ხელისუფლებაში ჩვენ, ჩვენს პარტნიორებთან, ვიდრე გვასხვავებს. ამიტომ ჩვენ ღია და პატიოსნად ვამბობთ ამ საკითხებში ჩვენ თანხმდებით, მაგრამ ერთ საკითხში და მეორე საკითხში ვერ ვთანხმდებით. ამიტომ მე მაქვს საქმე ჩემს პოლიტიკურ პარტნიორებთან. რესპუბლიკური პარტია არის კოალიციის სუბიექტი, ქართულ ოცნებასთან გვაქვს ურთიერთობა როგორც კოალიციის სუბიექტთან. კონკრეტულ პიროვნებებთან, რომლებიც ხანდახან წაიყეფებენ ხოლმე, არა მაქვს საქმე. როგორც ხედავთ, არც კი პასუხობ ჩვენ ამ ნიაღვარს, რაც არის. ამ ნიაღვრის საკმაო ნაწილი ორკესტრირებულია. და ვერაფერი ვერ დაგვაკლეს ეს პუნქტი. ისე ქვედან არის ცოტა. იყო განსაკუთრებით აღარ არიან ახლა ხელისუფლებაში იქ და ისე ის რომ საშუალებები არის ასეთ, მე საერთო ძალიან მაინტერესებს იმ თავისუფალ ზონას, აიდან აქვს ფული და აქტიურობის საშუალება ერთი და თავისუფალ თაობას ასე ქვია, ხო? საიდან აქვს ფული და აქტიურობის საშუალება მეორე. თუ ერთი და მეორე არიან ფსევდო არასამთავრობო ორგანიზაციები და მათი პატრონები არის ყოფილი და დღევანდელი ხელისუფლების წიაღში, ეს არ არის ჭკვიანური. არც იმათი მხრიდან და არც ამათი მხრიდან. ხარვეზები ახლავს ამ ხელისუფლებას, მე რომ ამბობ, რომ სუსი უნდა შევამციროთ და ჩვენ ამას ღიად ვამბობ. მე ფრაქციის და პარტიის სახელით გამოვედი რატიფიცირების, ევროკავშირთან ასოცირების რატიფიცირების დროს პარლამენტში, ეს იყო 17 ივლისი. როცა თქვი, რომ საჭირო არის, რომ მეურვეობა მოიხსნას თვითმართველობებზე, გუბერნატორების, ძალოვანი სტრუქტურების კოალიციური შეთანხმება საჭირო, რომ სუსმა მისაქმეს მიხედოს და რაღაც არჩევნების შედეგები ვაღიაროთ. ქართულ ოცნებას ჩვენმა მომჩელმა გამოუწერა სახელისუფლებო მანდატი. ნაციონალურ მოძრაობას და აგრეთვე ბურჯანაძის პარტიას და პატრიოტთა ალიანსს გამოუწერა ოპოზიციური მანდატი. ვის მოწონს ეს და ვის არ მოწონს, ეს არის ალბათ ჩვენ მივიღეთ ბევრი ხმა, მათ მიიღეს ცოტა ხმა, მაგრამ ისინი იმ ნაკლები, მაგრამ ამორჩეულის ინტერესები ფაქტურად აღარ აგვაქვს, მაგრამ ერთ საკითხსაც რო შევეხვარ შემიძლია, მე მინდა უკრაინაში ქართველების დანიშნვასთან დაკავშირებით კითხო თქვენი აზრი.
მე პერსონალურად საქართველოს ცენტრი და სხვადასხვა ინფორმაციები. არა, ნუ ვილაპარაკოთ იმაზე, ვინც დაინიშნა. ყოფილი ჯანდაცვის მინისტრი, ყოფილი უნივერსიტეტის რექტორი ბატონი სანდრო კვიტაშვილი არის უკრაინის ჯანდაცვის მინისტრი. და ეკა ზულაძე ჯანდაცვის საშინაგა საქმეთა მინისტრის მოადგილე. არც ერთზე და არც მეორეზე ძებნა არ არის. ისინი არიან დამოუკიდებელი ადამიანები, ამიტომ კრიმინალი აქ არ არის. ჩემი დამოკიდებულება გნებავთ ეკა ზულაძის, გნებავთ სანდრო კვიტაშვილის საქციელის მიმართ, როცა საქართველოს ხელისუფლების მაღალი თანამდებობის პირები უახლოეს წარსულში. სხვა ქვეყანაში ასეთივე მაღალი თანამდებობის მიღების სანაცვლოდ ვარს ამბობენ საქართველოს მოქალაქეობაზე და ხდებიან სხვა ქვეყნის მოქალაქეები. ამ ხალხის მიმართ მე პატივისცემა არ ამაქვს. როდესაც ჩემი ქვეყნის მოქალაქის პასპორტს შენ სხვა ქვეყანაში სამსახურისთვის ცვლი და ვარს ამბობ პასპორტზე და ცვლი სხვა ქვეყნის პასპორტზე, მე არ ამაქვს. თორე უამრავი ქართველია, რომელსაც სხვა ქვეყნის პასპორტი აქვს და იმათ მიმართ ნორმალურად ამბობ. მე ვამბობ პოლიტიკაში ამხელა თანამდებობ, მაგრამ ეს არის მათი არჩევანი. მოგწონს თუ არ მოგწონს უკრაინის ხელისუფლების ეს დამოკიდებულება. იმის მიუხედავად საქართველოს ხელისუფლებას ეს მოწონს თუ არ მოწონს, უკრაინა, აზერბაიჯანი არის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები. ბევრი რამ არ მომწონს აზერბაიჯანში, ჩემი ახლობლები არიან, რომლებიც რეპრესიის ობიექტები არიან იქ. მაგრამ მე ვარ სახელმწიფო პოლიტიკური თანამდებობის პირი და მე უნდა გავითვალისწინო, რომ აზერბაიჯანი ნებისმიერი ხელისუფლების პირობებში, ისე როგორც უკრაინა ნებისმიერი ხელისუფლების პირობებში, არის საქართველოს ნებისმიერი ხელისუფლების პირობებში სტრატეგიული პარტნიორი. ასე უნდა შევხედოთ. ყოველი განცხადება, მათ შორის ჩვენი აღმასრულებელი ხელისუფლების ძალიან მაღალი რანგის თანამდებობის პირების მხრიდან, რომ უკრაინაში ქართველების დანიშნა გააფუჭებს ურთიერთობას, საქართველო-უკრაინის შორის ურთიერთობას, ეს არის შეცდომა. არ შეიძლება. შეიძლება არ მოგწონდეს, შეიძლება დაელაპარაკო, რაღაცა კონტაქტი ქონდეს, მაგრამ საჯარო განცხადება, რომ ამან შეიძლება საფრთხე, ხო, ამან შეიძლება საფრთხე შეუქმნას საქართველო-უკრაინის სტრატეგიულ თანამშრომლობას, ამის გაცხადება არ შეიძლება. იმიტომ რომ ვინც უნდა დაინიშნოს იქა, თუ ეს არ არის ძებნელი. ბატონო, ადეიშვილი საკითხი იქნება სხვა საკითხი. ლაპარაკო მოქალაქეებზე, რომელთაც არაფერი, რომელიც საქართველოს კანონმდებლობის, საქართველოს პროკურატურა, ჩვენი სასამართლო მასთან არ არის. ძებნასთან დაკავშირებით მინდა ბოლო კითხვა დავსვათ, დავამთავრეთ პირველი ბლოკი, თუ შეიძლება რომ მაქსიმალურად მოკლედ რომ მიპასუხოთ. ყოფილი პრეზიდენტზე მიხეილ სააკაშვილიზე რამდენიმე ბრალდება არის საქართველოსა შიდა ძებნა გამოცხადებული. რატომ არ ხდება მის მიმართ თუნდაც ინტერპოლის ძებნის გამოცხადება? მით უმეტეს რომ ყოველთვის ძალიან ძიმე ბრალდებები წაუყენათ დღევანდელ თქვენმა ხელისუფლებამ. ბევრ შემთხვევაში ხდებოდა ასე. სააკაშვილის მმართველობის დროს ირაკლი ოქროაშვილმა ეს საფრანგეთში თავშესაფარი მიიღო და ბევრმა სხვა ადამიანმა, თქვა გიორგობიანს ჰქონდა დასავლეთში თავშესაფარი, რომელიც ახლა დღეს თანამდებობის პირია. ბატონო, სააკაშვილს არანაირი თავშესაფარი არც მოუთხოვია ჯი. ხო, ამიტომ ასე ადვილი არ არის, ბუნებრივია, ასე პირდაპირ დაგიჯონ, თან არის ფაქტორი, ყოფილი პრეზიდენტების მიმართ ძალიან ფრთხილად იქცევიან. მე სხვა რამეს ვიტყვი. რაც ნაკლებ ყურადღებას მიაქცევს კოალიცია ქართული ოცნება 9 წელს, არავის არ უბრძოლია იმდენი, რამდენი ჩვენ ვიბრძოლეთ სააკაშვილის ხელისუფლების წინა. აი ჩვენ და კონსერვატორებმა მასთან ერთად გაუშვით შევარნაძე და აბაშიძე, ძალიან გავრისკეთ სხვა შორის რესპუბლიკელების გარშე აბაშიძისგან გათავისუფლება ვერ მოხერხდებოდა, პიროვნულათაც და პარტიულათაც ძალიან სერიოზული რისკის ქვეშ ვიყავით და დავამთავრეთ აბაშიძე. ვიღაცა 2 წლის წინ ჩამოშორდა, ვიღაცა წელიწადნახევრის წინ, ვიღაცა 3 დღით ადრე არჩევნებამდე სააკაშვილს, და ისინი არიან ყველაზე უფრო ხმალამოღებული რევანშისტები. დავანებოთ თავი სააკაშვილს. სააკაშვილის დღის წესრიგით ნუ საქმიანობს ოცნებს. ეს იქნება უფრო ჭკვიანური დამოკიდებულება. რაც ნაკლებს ვილაპარაკებ სააკაშვილზე და შევარნაძეზე,
მით უფრო პერსპექტიული იქნება ქართული ოსმალეთი. უბრალოდ თესტიც მინდა დავამატო ამ სააკაშვილის თემას. თქვენ კოლეგამ ქალბატონ გუგული მაღრაძემ წინა გადაცემაში ამ კითხვაზე განცხადა, რომ არ არის საკმარის მასალები იმისათვის, რომ ინტერპოლზე გადაიცემა. ორი წლის განმავლობაში თქვენ ხალხის პროექტის ყოფნის პერიოდში არ იყო საკმარისი ორი წელი იმისთვის, რომ მასალები მოგროვილო. მე არ ვიცი, ბუნებრივია, მე არა ვარ კომპეტენტური ასეთი განცხადებისთვის. დეპუტატმა არ შეიძლება იცოდეს საკმო მასალები რამდენად. მე არ ვიცი ყოველ შემთხვევაში. იმიტომ რომ ერთი არის რაც გადაცემულია ღია და რა ტიპის კონტაქტებია, ახლა ამაზე მე ვერ ვიტყვი. ყოველ შემთხვევაში არის ასეთი ვითარება, აგერ იყო ათენში დათა ახალაიასთან მიმართებაში, იქეთ კეზერაშვილთან მიმართებაში საფრანგეთის სასამართლოს. კი, ეს რომ სერიოზული ხარვეზებია ჩვენი პროკურატურის მუშაობის და სამართალდამცავი სისტემის, ეს შანსი, მაგრამ არ უნდა გქონდეს იმის ილუზია, რომ ყველაფერი იქნება. სახელმწიფოები აგებენ თავის მოქალაქეებთან სტრასბურგში სასამართლო პროცესებს, ხო? ამიტომ რამდენი დავაპირეთ რაღაცა და ევროპაში თუ მოსამართლემ არ დაგვიკანონა, ნუ ჩავთვლით, რომ გინდა თუ არა ცუდად იმუშავა ჩვენმა პროკურატურა, თუმცა ზოგ შემთხვევაში ალბათ სათანადოდ ვერ იმუშავა. ნორმალური პროცესია. ჩემთვის მთავარი არის, რომ აი მომდევნო ორი წელიწადი ჩვენ ვიმუშაოთ ისე, რომ შევძლოთ მომავალ არჩევნებში საქართველოს კონდეს არჩევანი, არა ცუცა და კარგ შორის, მით უმეტეს ცუცა და ვარეს შორის, არამედ კონდეს 4-5-6 სუბიექტ შორის. დავამთავროთ პატრონებზე ორიენტირი, ხსნელზე ორიენტირი, იმიტომ რომ ყოველი ხსნელი რამდენიმე წლის მერე ურჩხულად არის წარმოდგენილი და ახალ ხსნელს ვეძებ. მოვრჩეთ ეს და დავიცხოთ პოლიტიკური პლურალიზმი და ევროპული დემოკრატია. დიდი მადლობა ბატონო დავით სტუმრობისათვის. ჩვენი პირველი ბლოკი ამით დასრულებულია. ჩვენ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ მეორე ბლოკში დაბრუნდით. მადლობა.